ანუ ნახეთ უარი წყალი. ა და ასე მეექვსე დღე ა წყალი არ გამოსვლაკი და მეექვსე დღე და თაბოკაშვილის ქუჩაზე დეულთა ახალ ჩასახლებაში მაცხოვრებლებს მეექვსე დღეა წყალი არ მიეწოდებათ. ამის მიზეზად იძულებით გადაადგილებული პირები ცენტრალური წყლის საქაჩის მწყობრიდან გამოსვლას ასახელებენ. ისინი აცხადებენ რომ წყლის მიწოდების შეწყვეტა პირულად არ ხდება და მათ ეს პრობლემა კორპუსში გადმოსვლის დღიდან აწუხებთ. მათი თქმით აღნიშნულთან დაკავშირებით მიმართეს ტოლთა და განსახლების სამინისტროს, თუმცა შეპირების მიუხედავად რეაგირება ამ დრომ არ მომხდარა. ეს მარტო პირველი შემთხვევა არაა ახლა დღეს. 10 თვე ავცხოვრობდა 25 ჯერ ქონდა ამის პრობლემა. ერთი და იგივე პრობლემა, წყალი რო არა გვაქვს. ბჭო, წყალი და ჰაერი ერთი ადამიანისთვის. და რო ურეკავ სამინისტროში, იქიდან თურმე მოდის პასუხი, ჩვენ მიგვაძლებს, ჩვენ არ მიგვიძლება ხელი სამინისტროში რო დავირეკოთ. პირადად ჩვენ. კენოული საკითხი, ეს არის წყლის პრობლემა. ეს ძალიან ხშირად გვაქვს წყლის პრობლემა. ახლა უკვე მეექვსე დღეა წყალი არ გვაქვს და მიმართეთ ადგილობრივ ხელისუფლებას დევნილთა სამინისტროს, მაგრამ ყოველთვის დაპირებები არის, დაპირება რჩება და არანაირი შედეგი არ არის და ამიტომ ძალიან თხოვთ რა ყურად იყონ ჩვენი პრობლემა და რამენადაც გადაჭრან, რომ ხალხი არის გაუსადლის მდგომარეობაში, აქ 1200-მდე მოსახლეობა ცხოვრობს და წყლის გარეშე წარმოუდგენელია ახლა ბინაში კორპუსში ცხოვრება მოგეხსენებათ. წყლის პრობლემასთან ერთად თაბოკაშვილის ქუჩაზე მცხოვრები დევნილების სხვა სამშენებლო ხარვეზებზე საუბრობენ. მათი თქმით დაახლოებით ერთი წელია ახალ კორპუსებში ცხოვრობენ და სხვადასხვა სახის პრობლემები მუდმივად აქვთ. არა და არ მოგვარდა ეს პრობლემა. გადაწყვეტონ ერთხელ და სამუდამოდ ამბობენ ასე რომ წყლის ქვეშა კომუნიკაციები არისო უხარისხო გაკეთებული, ეს ჭორის დონეზე დადის, მაგრამ თუ ასე არ არის ყოველთვის შეიძლება ყოველთვის ერთ და იგივე პრობლემა ამ ჩასახლებაში რო იყოს. ვის გაუგონიეს, ვისაც ევალება იმან გააკეთოს. რა ბოლობოლ აი ეს ნახეთ ახლა რა ამბავი, ამის გარდა აქ 1000 პრობლემა არის და იმიტომ კონკრეტულად უნდა იყოს ეს ყველაფერი გადაჭრილი. თაბოკაშვილის ქუჩაზე ცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ პირებს დღეს მანუჩარ ჩილაჩავა შეხვდა. დეულთა სამართლოს უფროსმა ჟურნალისტებთან პირობა დადო რომ აღნიშნული პრობლემა საერთო საცხოვრებელში ხვალ დღის ბოლომდე გამოსწორებული იქნება. და შეიძლება დღევანდელ პრობლემას ეს არის რომ საქაჩი არის გაფუჭებული, ფაქტიურად გამიგით მიეწოდებოდა დევნილი წყალი. საქაჩი შეკეთებას ეს უკვე შეკეთებული იქნება ხვალისთვის და გამოსწორდება ეს პრობლემა. ანუ ჩილაჩავა ცხადებს რომ დემონთა ახალ დასახლებაში წყლის სისტემა საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ჩაიბარებს და სამომავლოდ მის გამართულ მუშაობაზე ის იქნება პასუხისმგებელი.